ჩვენი შემდეგი სტუმარია პოპულარული და ძალიან ბევრი მაყურებლისთვის საყვარელი ჯგუფი ფორტე. აგზავნით გენაცალე, როგორ ხარ? როგორ ხარ? შემო ძვირფასო ფორტელებო. გადასარევა, ყველაზე კარგად. ყველაფერი პირველი. ასე ქვია ჩვენს თემას. პირველად ვარ თქვენ გადაცემაში. კი, რა თქმა უნდა. პირველად ხარ საერთოდ ეკრანზე. ხო. შეიძლება ითქვას. ხოდი დავიწყებ ჩემოზურა საიდან? ისი საიდანაც იწყებს ადამიანი, ადამიანებს ის გამოგვარჩევს, რომ მეტყველებს, საუბრობთ და პირველი ფრაზა, პირველი, ხა პირველი სიტყვა გასაგებია დედაა როგორც წესი, მაგრამ მოდი რა გახსოვთ პირველი ფრაზა? ხა თქვენთვის რომ ცოტა უფრო მარტივი იყოს და უფრო რომ გაშინაურდეთ ამ თემაში, მე გეტყვით ჩემი პირველი ფრაზა რა იყო? ყოველთვის რაც მახსოვს, ჩემ მშობლებს რაც ახსოვს და რაც უთქვა ჩემთვის. სადღაც ესე წლის და ორი თვის ვარ თურმე, ოქტომბრის ბოლოს ვარ დაბადებული და საახალწლო სუფრა აქენა გამოთვალეს რომ წლის და ორი თვის ვიყავი დრო და საახალწლო სუფრა უკვე გაწყობილი და აი სტუმრებს რო ელოდებიან ეს პერიოდია, თურმე დავინახე იქ კამფეტები, შოკოლადი, პირდაპირ წვდი აი ამ გადასაფარებელს მაგიდის და დავითრიე. და აი ის არის რომ უნდა წამოვიღო, იმიტომ რომ იმას ვერ წვდებოდი შოკოლადს. ხო და რო წამოვიღე, ესე იგი ბიჭიან ბატონიანად და მთელი ამ საცივებიანად ყველაფრიანად და ბაბოჩემა მოასწრო. მტაცა ხელი და რაშები ბიჭო და გამომათრია თურმე ძალით. და ანუ ამითი აღიკვეთა ბუნებრივად შემიწტომა კმილეულთან და შევხედე თურმე ბაბუაჩემს და ასე მითქვამს რომ ბოროტკაც ვერ ვიტანო. ეს იყო ჩემი შეფასება. ნამეტრავად გამწარებული ვარ, ესე იგი ახლა თქვენ თუ გახსენდებათ რამე ეგეთი. მე ჩემზე არ მახსენდება, ჩემ ძმაზე მოუყვები მაშინ დიტოზე, ანუ ჩემ შემდგომ ძმები უხვად ბევრი მყავს მოგეხსენებათ ერთი და და ესეთი რაღაცა მოხდა, არ ლაპარაკობდა. ემისი არ იყოს, რა ქვია, ხაშლამას მარილი აკლდა და არაკლდა, ანეკდოტი რო არის დაახლოებით. არ ლაპარაკობს რა, უკვე ყველანაირ იმას გადაცდა, უკვე ექიმთან ვაპირებ წაყვანას, რომ ბავშვ რამე პრობლემა ხომ არა აქვს, მეტყველებს რაღაცა. მოხდა ისე, რომ ჩემი უფროსი ძმები ასევე დათო და ზოს რაღაცას თამაშობდნენ სახლში, მაშინ პატარები იყვნენ და შუშა გაუტყდათ. და რა დამალეს მიაწეპეს რაღაცა იმაზე, ახლა მშობლები მოდიან სახლში საღამოს და შემოვიდნენ და ეს დიტო გამოვიდა მთელი წელი და ორი წელი ხმარო არ მოვიდა. სასომ დიდი შუშა ბუხ. აუ შუა ეგრე ასე დაიწყო ეს მეტყველება. ხო ალბათ მე თქონდა მსგავსი რაღაცა, მაგრამ ნუ მე ჩვენი არ იყო. მე პირველი სიბძნე მახსოვს, ესე იგი ბავშვობაში პირველი სიბძნე რატო შეგეძლო? სიკარგე თქო, იმისფერე ბევრი სიბძნე. რა თქმა უნდა, სიბძნეს მოგიყვება ეს. როგორი პირველი სიბძნე? ბზნული ფრაზა იყო და ბზნული კითხვა, აი ბუნდერკინდ ბავშვებს რომ ახასიათებს დაახლოებით ისეთი: ტროლეიბუსით გზავრობთ, ნუ ლამაზი ბავშვი ვიყავი, როგორც ჩანს და ფოტომასალა სამტკიცეს. ახლა ცურავს მოზური ლამაზი. მაშინ ხომ წარმოგიდგენია და და ნუ დედაჩემი ხა თავ სიწონებს რა თქმა უნდა ბავშვი ყველა მეფერება და ტროლეიბუსში ავიდა და რაღაც მივდივართ დანიშნულების ადგილას და ქერათვიანი მწვანე თვალება ბავშვი აბრძვიალებს თვალებს რაღაცა და ეს და დედაჩემს გაღიმებული მიყურს და საიდან მომივიდა რა მომივიდა დედა წნეთის დედაქალაქი რა არის ჩავდივარ და ჩამიყვანა ეგრევე მოჭერი თავი და პირველი სიტყვა მახსოვს, ახალი ნასწავლი მქონდა ასობგერები ასე ვთქვა ალფაბეტი და ძალიან ხმამაღლა, ესე იგი სკოლიდან ბრუნდები და რომ მინდა გამოვიჩინო ყველაფერს, მინდა წავიკითხო რა და კედლებზე მოგიხსენებათ ის 300-იანი სიტყვა რა და მთელი გამოთქმით წავიკითხე და ჩვენს ველზე აი რა მაგარი ფიჩი არ დაგიფასე საწოლების სოდრა. არა, პირველი არა, მაგრამ მე მახსოვს. მესამე. არა, მესამე არა, პირველი კლასის ამბავი და გავიხსენებ ამას. ეს რა ქვია, ეს მათემატიკაში ძალიან წყრალად ვიყავი რა, ბავშვობა. ეხლა გაძლიერე. ნუ დედაჩემი მამეცადინებს 7 საათი მიზის, მიხსნის, მე არ შედის რა თავში. ტყუილა მელაპარაკებ. და
და უსმენ ხალ აუხსენი ყველაფერ და მგონიაო რომ ეხა იტყვის რომ გავიგე არა რაღაც დედიკო მაღაზიაში ისეთი თოჯინები მიიღეს ხო მიყიდი იქო ესე კი თმები ესე მიტრიალო წვილო მალაპარაკ ეხლა მოდი გადავიდეთ სხვა მხარეზე მე ვიცი რომ ავტოსატრანსპორტო საშუალებასთან რომ მანქანას და ყველას გაქვს შეხება ხო მოდი ეს ვთქვა პირველი შეხება პატრულთან თუ გნებავთ ინსპექციასთან აი ეს რა გახსოვთ ერთი ორი მახსოვს შეიძლება არ გაჭირო მე საერთოდ ის ვატარებ მანქანას რო ვატარე არ მაჩერებს ძალიან ძვირია ფაქტიურად არ დადის იშვიათად მაჩერებენ ეხა მაგისტორია შენ უკეთესად მოყვები ვიდრე მე ჯობია შენ მოყვე ან პირველად გაჭირო ხო ერთხელ გააჩერეს და სასწაული მიზეზი აი მართლა შარზე იყო ეთყობა ეს რა ქვია ძალოვანი სტრუქტურის წარმომადგენელი და ბევრი ფობიებია და ნინოს აქვს ტრაილეროფობია აი ტრაილერს რო დაინახავს აი მორჩენა და სულ ჩანს ეს ტრაილერ გზაზე რომ მივდივარ და ნუ ტრაილერს თუ დავაჯექით ყუთზე ჩათვალეთ რომ სანამ ეს ტრაილერი არ მივა დანიშნულების ადგილას ჩვენს იმ სიჩქარით უნდა ვიაროთ და ღირსია ერთხელ გარისკა როგორ გარისკა ისეთ გააჩერა მანქანა გადმოვიდა გახედა გზას არავინ არ მოდიოდა და მიაჭირა და მთელი ესე იგი 40 გადაასრო და იქვე დგას პატრულის ვეღარ დაინახა აქეთ აფარის გახლება და გააჩერა და აი რა უნდა ეთქვა ეხლა იყო ყველაზე ისეთი ფრაზა რა შეიძლებაოდა იმ პატრულს ეთქვა ძალიან ჩქარა მოძრაობდო ძალიან ბიცი ჩქარა და ისეთი ფლიპკორო საბუთები მოკიდე ძალიან ფიბზანი იყო და კარგად ზანდებოდეთ ეს იყო პირველი ესეთი მწავე შეხვედრა ხო თორე ის ძირთადად არ მაჩერებს და ერთხელ ხო ნასვაობაზეც გაგვაჩერეს ერთხელ ნინო ის და ასევე და მაინც და მაინც იმ დროს მოუყევი ეს ანეკდოტი რომ პატრულმა გააჩერა მძღოლი და ნასვაობაზე უნდა ჩაბერო და რა ვქნაო როგორ მოვიქცეო როგორ აი სანთელი რო ჩაგიქვრია ისეო და ესე გააკეთა აი დაავტავრე ეს დავამთავრე პატრულმა გააჩერა და მოვიდა და უნდა შეგამოწმოთ ალკოჰოლ ტესტითო და როგორო და სანთელი რო ჩაგიქვრიათ ისეო და აი ამის ხმა იყო იქაც დამეკარდოდა ვიფიქრე ესე ცოტა ვერ არის წადითო წადი გაგვიშვეს იმაში რა ფსიქიატრიულში ცნობას მოიტანო ასეთი შეფილი მოგონებები გვაქვს ესე და პირველად თუ ისე ცოტა მოდი პირველ გასტროლზე გითხავთ აბა პირველ გასტროლზე რა გვახსენდება პირველი გასტროლი სერიოზული გასტროლი იყო ჩვენთვის ხო ეს იყო 92 წელი როგორც მახსოვს და ბუნდონად მახსოვს უნდა თქვა კახა ცაბაძემ გადაწყვიტა რომ მისი მამის გოგის საღამოები ჩაეტარებინა კახეთში და ну монац ара марто кахეთში ფელი ტურნე იყო მე ატარაშის და ბოლოს თბილისში დამაგვირგვინებელი კონცერტი იყო წყაროსთან გავაჩერეთ რა რაღაცა რო მაშინ ყველაფერი ეს მოწესრიგებული არ იყო სასტუმროში წყალი ხან იყო ხან არ იყო მოკლედ რაღაცა და წყაროზე ვიყავით ჩასა გააჩერეს და გავარდით ყველა იმავშებით ვიგრილებს თან სიცხო აი წყალი ხან თან სიცხე რაღაცა და პატარა ბიჭი ცხენით იდგა იქვე იმასთან რა ქვია წყაროსთან და ლამაზი ცხენი ყავდა რაღაცა და საერთოდ არ ვდავარ ცხენზე რა მომანდომა არ ვიცი და მეთქი დამსვალმე თქვის ხელზე თქო და დაგსვავ რა თარ დაგსვავო და დავჯექი და რო დავჯექი მე ეხლა რა გავქნა მეთქი და აა ცოტა ასე ხედი ისე ხედი რაღაცა გავატარე გამოვატარე და ჩამოვედი მშვიდობიანად მეთქი თავი მოვიწონე ეხლა კორიფეებთან და მე კიდე არ ამიშავს და ზურა გოშაძე მოინდომა იგივეს გაკეთება მაშინ ზურა კარგად იყო ზონაში ხო ზურა ესე იგი საკმაოდ ესე დავჯდებიო და ამ ბიჭო კაი დაჯექიო ხო და ეს ბიჭი კიდე ეთახმა, მაგრამ ცხენი მთლად გახმობა, ერთი გამოხედა და ჩლიქით ა დადმა დაждეო. და ნუ ერთი შეტონის მცდელობა ქონდა ზურას და ეს ცხენი გაიწია, უკან შემოტრიალდა და ტყუფი წიხლი მუცელს ქვემოთ ესე გამოქარა. ძვირფასად. აი ეს ხმა აი დღემდე ჩამესმის, აი ხო რაღაცა ვაი რა. ვაი ესე ესე იგი ისეთი ოღონდ აი ძალიან გამყინავი ხმით რა მივხვდით ძალიან ცუდად არის საქმე და ნუ გადავარდა და შეშინებულები მივარდით და ნერვიულობთ ეხა რაღაცა თან საღამოს კონცერტი უნდა წაიყვანოს თვითონ თან კონცერტი უნდა წაიყვანოს და თან ახლა მთლად ვერ ვამოწმებთ რა დაზიანებები აქვს ნუ რაღაცა უხერხულია და
როგორც იქნა გამოი რაღაცა თვითონ დაიწყო ხუმრობა ამ საკითხზე რაღაცა და ნუ აშკარად ცოტათ კივილები აქვს და ნუცას ფრაზა იყო გენიალური ჩვენი ნუცასი ზურასთან მოვიდა ზურა არინერულო ჩემ მეგობარი არის გინეკოლოგიო და აუცილებლად გადაიყარა ვერ ისე. ისე აღარ მთელი მე რა ყველაზე მაგარი იყო მთელი კონცერტი მე ავაწყვეთ ისა რა ქვია ამინაზე და მაგარი ბატონები ბატონი გენო ნადირაშვილი მოვიდა სიმღერის დროს ეხა ორი ასე რაბედის ხარა ვარსკვლავი სულ შენახარ სამიზნე აი ესე და დაიძინე პატარა და რაღაცე და მოკლედ აი თელი კონცერტები უფრო ტურნე ტურნე ზურას ამბავი რა გაზდებდა მთელ ტურნე კარგი რაღაცები გამახსენდა მოკლედ გადასარევი რუბრიკა გაქვს ა მაშინ ერთი პირველზე გამახსენდა ახლა მანანას შევხედე და მოკლედ ისა გვაქვს უკვე ისეთ სიტუაციაში მანანა გათხოვდა და ნუ რა თქმა უნდა მე ბედნიერი ვარ მანანაც ბედნიერია ნუ გოგოები არც თუ ისე ბედნიერი ატომღაც არ არის მეწობა დიდა გაგახარებია რაღაც აიღო და ოჯახში ეხა არის დიდი ახალი ამართული რაღაცა და ზაურეკი ამათ და რაღაცა ფეხს ითრევენ არ მოდიან ეთქობა ის მომენტი არ ვარ გაუხარდათ რომ გაასწრო ამან და პირველი ხმა არის და პირველი გათხოვდა რა მოხდა ხელი დროს მივედი და ხო როდესმე ხო გათხოვდები თქვენს რაღაცა და კი ის აგიხდეს ყველაფერი და მივედი მე მანანასთან ახლა რა თქმა უნდა და ნუ სუფრა არის და ახლა ბანანა ელოდება გოგებს ხო ვერ ვეტყვი ახლა რომ მოვლენა უცილო და ბოლო-ბოლო მიხვდა რომ გადასდა ყველა დროს არ მოდიან გოგოები ირინა და მანანა ახლა ცოტა იქ დალია ორი ჭიქა რაღაცა და ხასიათზე არის მაგრამ ძალიან გულდაწყვეტილია ვატყობ ახლა როგორ ახლა რატო არ უნდა მოსულიყვნენ გოგოები რაღაცა და მოვიდა და არაუშავს ახლა რა არ მაგის მიზეზი არ გამართლება არ აგავს ირინა დავიღე ზურა მანანა დამიშტა ესე და გული გადამიხსნა ძალიან გული დამწყდა, აი ძალიან აწყენი ვარ ამას როგორ ვაპატიებ, არ ვიციო ჩემ. ბოლოს და ბოლოს პირველად გავთხოვდიო. აი მე აფიქე დავიდე და ისე რომ მანანას პირველი და უკანასკნელი გათხოვდა. ბოლო პირველად გათხოვდა გოგო. მინდა ვთქვა რომ გარდა იმისა რომ თქვენი არაერთი სიმღერა არის ნამდვილი ჰიტი და უყვარს მაყურებელს ზეპირათიცის, იმავდროულად აი მართლაც თქვენი არაერთი კლიპი იქცეოდა ხოლმე მნიშვნელოვან სატელევიზიო მოვლენად და თქვენ სულ სხვანაირად დაგინახათ მაყურებელმა, იმიტომ რომ აი ეს სამსახიობო, თქვა თუ ხარე ნიჭით. Ну ზურა უფრო გამოირჩევა თავისთავად ამ ნიჭით, იმიტომ რომ იქ გორაზე რო ჩამოდიოდი, როგორ იყო ხოლმე. ეგეთ გიარი, სად იყო? აი გოდრით რომ მოდის. აუ, კი ყველაზე მეტად მოწონთ ხოლმე განსაკუთრებით რაიონებში. აი ჯერ ის ბიჭი რა ხარ გოდრით რო ჩამორბიხარი კიდე, აა მე ვარ. ზღოლები ის რა ქვია, ამ სატვირთო მანქანის ზღოლები საყვედურობდნენ. არასწორი მიმართულებით ატრიალებდი იმასო, რა ქვია, ეს ატრიალებდი თავიდან რო ხოკა. ყველა საქმე და მე უთხარ, არა მეთქი მან სარკისებრი იმით არის ეფექტი არის გადაღებული თქო და მოიძებნა. აა ხო, მაშინ ხო. აპატია.